ეს არის დილის არხი რადიო იმედზე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად მოგესალმებით, ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ბრუნდებით ჩვენ სტუმართან ერთად წარმოგიდგენ ჩვენ სტუმარს თამარ ჟღენტს, განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ინკლუზიური განვითარების სამმართველოს მთავარ სპეციალისტ. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ძალიან მნიშვნელოვან ამბავზე. ეს არის ქართული ბრაილის შრიფტის ელექტრონული ვერსია, რომელიც შეიქმნა საქართველოსა და განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ინიციატივით და ყავს მხარდამჭერები საერთაშორისო ორგანიზაციის სახით, რაც მნიშვნელოვანია, გაიზრდება წვდომა ხო საგანმანათლებლო რესურსებთან მიმართებაში და აი პირველ რიგში რო გვითხრათ, რა პრობლემა არსებობდა აი ამ საკითხთან დაკავშირებით და საიდან გაჩნდა ეს იდეა და რას ელოდებით საბოლოო ჯამში? მადლობა. ეს იდეა გაჩნდა ერთობლივად, ანუ საჭიროებიდან გამომდინარე, მოგეხსენება თუ სინათლო ადამიანებისთვის ძალზედ მნიშვნელოვანია ინფორმაციაზე წვდომის შესაბამისი საშუალებების არსებობა. საერთაშორისო პრაქტიკით უკვე მიღებული გამოცდილებაა სწორედ ამ გვარი პროგრამებით სარგებლობა. ანუ ეს პროგრამები იძლევიან საშუალებას არსებული ტექსტების ბრაილის შრიფტში გადაყვანის და შესაბამისად თუ სინათლო ადამიანებს აქვთ იმის საშუალება, რომ წაიკითხონ და წვდომა ქონდეთ ინფორმაციაზე. ამ მსგავსი მხარდაჭერა აქამდე ქართული ბრაილის შრიფტით არ არსებობდა, ანუ არსებობს მოწყობილობები, რომლებიც უსინათლო ადამიანებს ეხმარება სხვადასხვა ინფორმაციის მიღებაში. ეს შეიძლება იყოს ბრაილერი, წამკითხველი და სხვადასხვა ასეთი დამხმარე მოწყობილობა. მაგრამ იმის გამო, რომ ამ მოწყობილობების პროგრამულ უზრუნველყოფაში არ იყო ინტეგრირებული ქართული შრიფტი, საქართველოს მოსახლეობას ამის გამოყენების საშუალება არ ჰქონდა, თქვათ თუ არ ფლობდნენ ინგლისურ ენას ამ შემთხვევაში, ხო? სწორედ აქედან ამ საჭიროებიდან გამომდინარე, ვიფიქრეთ, რომ კარგი იქნებოდა, ასე ვთქვათ, ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებისთვის ამ შესაძლებლობის შექმნა და ამ პროცესში მხარი დაგვჭირა გაეროს განვითარების პროგრამამ ფინანსურად. აღნიშნული პროგრამა დაგვეხმარა და უშუალოდ განმახორციელებელი ამ აქტივობის იყო ორგანიზაცია მარიანი, რომელმაც ამერიკელი ექსპერტის საშუალებით, ჰარიმობის საშუალებით შექმნა სწორედ ქართული ბრაილის ელექტრონული მხარდაჭერა და ეს ინტეგრირებული იქნა თავისუფალ პროგრამაში ლიბლუიში, რომელიც გამოიყენება სხვადასხვა წამკითხველი მოწყობილობების წარმოებლებს. ანუ ტექნიკურ-ტექნოლოგიურად რო გვითხრათ, როგორ შეიძლება აი ამის გამოყენება, რამდენად გაუმარტივებთ და რამდენად ხელმისაწვდომი გახდება ამ ადამიანებისთვის? ანუ რეალურად უსინათლო ადამიანებისთვის ინფორმაციის მიღების საშუალება წაკითხვის მხრივ არის რა თქმა უნდა ბრაილის შრიფტი. ეს ტექნიკური მხარდაჭერა იძლევა სწორედ იმის საშუალებას, რომ ნებისმიერი მოწყობილობა, რომელიც უერთდება კომპიუტერს და იძლევა საშუალებას, ეს ქნება თქვა ბრაილის წამკითხველი და ასე შემდეგ, გადადის ტექსტი, უკვე არსებული ნაბეჭდი ტექსტი გადაყავს ბრაილის შრიფტით. და თავისთავად უკვე უსინათლო ადამიანებს ქართული ბრაილის შრიფტით ეძლევა იმის საშუალება, რომ არსებული ინფორმაციაზე ქონდეთ წვდომა. და რა ტიპის ლიტერატურა არის, იმიტომ რომ ვიცით, რომ არის საგანმანათლებლო რესურსი, ხო? აი ესეთი ნებისმიერი სახის ნებისმიერი ინფორმაცია შეიძლება გადაყვანილი იქნას ამ, ანუ ეს იძლევა უბრალოდ წაკითხვის შესაძლებლობას და ქართულ ენაზე არის დაბეჭდილი ბრაილის შრიფტზე გადმოყავს ეს ყველაფერი, არა აუცილებელი რომ ქართულ ენაზე. ანუ რაც ქართულ ენაზე არსებობს ელექტრონული რესურსი სრულ შემთხვევაში მადმოყავს ქართულ ქართული ბრაილი ენის ასე ვთქვათ ხარდა ჭერა არის ეს სწორედ და ეძლევა შესაძლებლობა რომ ქართულად ბრაილის შრიფტით წაიკითხონ და მიიღონ უკვე მოხდა თუ არა გამოყენება? ეს უკვე ჩაშვებულია ეს პროექტი, ანუ ნების ეს არის ასე ვთქვათ პროგრამული უზრუნველყოფა, რომელშიც ინტეგრირდა ეს მხარდაჭერა და უკვე შესაძლებელია ამის გამოყენება, ვისაც აქვს სურვილი და წვდომა ამ ყველაფერზე, ეს არის უფასოდ და თავისთავად უკვე გამოყენებად. და იყვნენ ჩართულები, ხო? რაღაცა ჯგუფი მუშაობდა, სპეციალისტთა ჯგუფი მუშაობდა. ანუ ეს მარიანი იყო ორგანიზაცია, როგორც აღნიშნეთ, მარიანის წარმომადგენელი მარიამ მიქიაშვილი იყო ამ პროცესში ჩართული, ის უწევდა კოორდინაციას ამ ყველაფერს
და მოცხოველი ექსპერტის მიერ მოხდა სწორედ ამ მხარდაჭერის შექმნა. Და სამინისტროს მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში ნათქვამია, რომ უზრუნველყოფს ინფორმაციაზე სწრაფ ზომას ის დასაქმების შესაძლებლობას და ქმნის საზოგადოებაში სრულფასოვანი ინტეგრაციის შესაძლებლობას. რა თქმა უნდა, რაც უფრო მეტი წყაროებით შეგვიძლია ჩვენ ინფორმაცია მივიღოთ, მეტად ვითარდებით და მეტი შესაძლებლობა გვეძლევა იმისთვის, რომ მოხდეს ჩვენი ინტეგრაცია საზოგადოებაში. და სწორედ ეს არის ერთ-ერთი გზა ამ მიზნისკენ, რაც ეხმარება ადამიანებს, რომ გახდნენ უფრო ინფორმირებული, განათლებული, მიიღონ ის ინფორმაცია, რაც მათ ჭირდებათ და შესაბამისად მიეცეთ მეტი შესაძლებლობა რეალიზების. ბრაილის შრიფტისთან გამოყენებასთან დაკავშირებით არსებობდა ხო სხვადასხვა რესურსი ამასთან დაკავშირებით, მაგრამ თქვათ იგივე სახელმძღვანელოების დაბეჭდა რამდენად იყო შესაძლებელი იგივე მხატვრული ლიტერატურა, თუმცა არსებობდა ხო კიდევ სხვადასხვა პროგრამები? კი, არსებობდა, ანუ რაც გულისხმობს დიახ. არსებობს ხმოვანი პროგრამები, რა თქმა უნდა, კიდევ ქართული ხმოვანი პროგრამაც არსებობს და სამინისტრო ასევე ახორციელებდა სახელმძღვანელოების ბრაილის შრიფტით ბეჭდვას, რომელიც უშუალოდ გამოიყენებოდა იმ სკოლის მიერ, სადაც ხდება უსინათლო და მცირემხედველი მოსწავლეების სწავლება. გარდა ამისა, სამინისტრო ასევე ქმნიდა ელექტრონულ რესურს ხმოვანი სახელმძღვანელოების სახით, რომლებიც ასევე ეხმარებოდა მოსწავლეებს სწავლების პროცესში. მაგრამ ეს უფრო გაამართა გაარჩევი და არანაირი გამოცდები, სადაც პირველივე წლიდან დაიწყეს ბრაილის შრიფტით იბეჭდება ტესტები. ეს რას შეცვლის? უფრო ხელმისაწვდომი გაიზრდება. რა თქმა უნდა, გაიზრდება რესურსებზე წვდომა და იმ რესურსების რაოდენობაც გაიზრდება, რომელზე წვდომის საშუალებაც მიეცემათ ადამიანებს ამ შემთხვევაში. და რაც შეეხება ზოგადად ინკლუზიური განათლებას, თქვენ ძანდებით ინკლუზიური განვითარების სამმართველოს მთავარი სპეციალისტი, წელს ახალ სასწავლო წელს იყო ხო დაგეგმილი გარკვეული ცვლილებები და სიახლეები ამ მიმართულებით, რა ხდება დღეს სადვართ, როგორ ფიქრობთ, რა არის მთავარი მიღწევა და ის მთავარი გამოწვევა, რომლის წინაშეც დღეს ახლა ვიმყოფებით? მადლობა. ანუ დღეს ვარ ზუსტად ერთი სიახლე გვაქვს კიდევ. მოხდა ცვლილებების განხორციელება ზოგადი და უმაღლესი განათლების შესახებ საქართველოს კანონებში და ეს ცვლილებები სწორედ ინკლუზიური განათლების მხარდაჭერას და ხელშეწყობას ეხებოდა. კონკრეტულად მიზანი იყო ამ ცვლილების სპეციალური მასწავლებლის, ასე ვთქვათ, პროფესიაზე წვდომის გაფართოება. ანუ აქამდე იყო, ვთქვათ, მოთხოვნა სპეციალური განათლების განათლებისადმი დადგენილი, რომ აუცილებლად უნდა ყოფილიყო მასწავლებელი და ვთქვათ სხვა მომიჯნავე სპეციალობების ადამიანებს, ვისაც ვთქვათ შესაძლებელია, რომ ქონოდათ ინფორმაცია განსაკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვების სწავლების მიმართულებით, არ ეძლეოდათ საშუალება დასაქმებულიყვნენ სკოლებში სპეციალურ მასწავლებლად, მაგალითად როგორც არის ვთქვათ ფსიქოლოგები. ხო, ამ ცვლილებით სწორედ გაფართოვდა ის არეალი იმ ადამიანებისა, ვისაც მიეცემათ შემდგომში საშუალება, რომ სპეციალურ მასწავლებლად დაიწყონ სკოლაში მუშაობა. მაგალითად, ეს შეიძლება იყოს ფსიქოლოგი, ოკუპაციური თერაპევტი და სხვა. გარდა ამისა, ასევე ამ ცვლილებებით შეიქმნა ერთგვარი საკანონმდებლო საფუძველი იმისთვის, რომ მოხდეს სპეციალური მასწავლებლის პროფესიის განვითარების ხელშეწყობა, რაც გულისხმობს სპეციალური მასწავლებლის მომზადების საგანმანათლებლო პროგრამის დანერგვას. მოგეხსენებათ, ინკლუზიური განათლების, ასე ვთქვათ, დანერგვის პროცესთან ერთად იზრდება სპეციალური საჭიროების მქონე მოსწავლეების რაოდენობაც თავისთავად, რაც იწვევს ასევე სპეციალური მასწავლებლის კვალიფიციურ კადრზე მოთხოვნის ზრდას. ამიტომ ჩვენ რო ვუპასუხოთ შესაბამისად ამ მოთხოვნას, მნიშვნელოვანია მივცეთ ადამიანებს განვითარების შესაძლებლობა პროფესიული კუთხით. და სწორედ ეს ამ პროგრამის ამოქმედება არის ერთ-ერთი გზა, ანუ როგორც არსებობს მაგალითად მასწავლებლის მომზადების 60 კრედიტიანი პროგრამა, მსგავსი მიდგომით შეიქმნება სპეციალური მასწავლებლის მომზადების საგანმანათლებლო პროგრამა, რომელიც ასევე ერთწლიანი იქნება და მისი დასრულების შემდგომ მიიღებს გავლილი, ვინც გაივლის ის ადამიანის სერტიფიკატს, რაც მისცემს იმის საშუალებას, რომ სკოლაში დაიწყოს მუშაობა სპეციალურ მასწავლებლად.
უკვე მიმდინარეობს მოთხოვნიდან და საჭიროებიდან გამომდინარე ვცდილობთ რომ მაქსიმალურად ასე ვთქვათ სწრაფად მოხდეს ამ პროგრამის ამოქმედება უბრალოდ რა თქმა უნდა არის გარკვეული ეს ვთქვათ ეტაპები რაც ამ ყველაფერმა უნდა გაიაროს იმისთვის რომ ოფიციალურად ამოქმედდეს ხო პროგრამას ჭირდება ვთქვათ აკრედიტაცია და ასე შემდეგ მოცემულ ეტაპზე არსებობს პროგრამისთვის უკვე შემუშავებელია დარგობრივი მახასიათებლები და არის ძირითადი მოდულები უკვე მომზადებულია შეიძლება ითქვას რომ პროგრამის ძირითადი ასე ვთქვათ ფაბულა არსებობს და გვაქვს შემდგომი ნაბიჯები გადასადგმელი ეს პროგრამა შეიქმნა ერასმუს პლუსის ფარგლებში მიმდინარე პროექტის ქუდის ქვეშ და შემდგომი ეტაპი არის უკვე ამ პროგრამის ასე ვთქვათ აკრედიტაციის გავლა და ნუ მაქსიმალურად გვინდა რომ რაც შესაძლებელი იქნება ისე სწრაფად ამოქმედდეს რომ ადამიანებს მიეცეს შესაძლებლობა ჩაერთონ და მიიღონ აი მაღლონ კვალიფიკაცია. პროგრამაში მოხვედრის წინაპირობად განსაზრული არის საბაზო პროფესიული უნარების გამოცდის ჩაბარება. უნდა ადამიანს ჰქონდეს რა თქმა უნდა ბაკალავრის დიპლომი, ჩააბაროს ეს საბაზო პროფესიული უნარების გამოცდა და შემდგომ უკვე მიეცემა შესაძლებლობა გააგრძელოს სწავლა ამ პროგრამაზე და დაადასტუროს თავისი კვალიფიკაცია. და არის მოთხოვნა როგორ ამჩნევთ ანუ გაჩნდა საჭიროება ხო ამისი და კი რა თქმა უნდა ანუ ჩვენი მიდგომა არის ისეთი რომ შევთავაზოთ ამ ადამიანებს მრავალფეროვანი გზა და არჩევანი როგორ სულ შევიდეს პროფესიაში ანუ ერთი გზა ამ შემთხვევაში არის თქვათ თუ განათლების კუთხით აკმაყოფილებს მოთხოვნებს ჩააბაროს შესაბამისი გამოცდა რომელიც ყოველ წელს ტარდება გამოცდების შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის მიერ მეორე გზა ამ შემთხვევაში არის სწორედ ეს ერთი იქნება უფრო სწრაფად სამომავლოდ ეს მასწავლებლის მომზადების საგანმანათლებლო პროგრამა და გარდა ამისა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ცვლილება რაც არის მასწავლებლის მომზადების ინტეგრირებულ საბაკალავრო საბაგისტრო პროგრამაში სავალდებულოდ განისაზღვრა უკვე სპეციალური მასწავლებლის მოდულის გავლა რაც თავისთავად იმ ადამიანებს ვინც ამ პროგრამის ფარგლებში მოდულს აღნიშნულ მოდულს გაივლიან მისცემთ იმის საშუალებას რომ როდესაც დაამთავრებენ სწავლას მიიღონ ერთგვარად ორი კვალიფიკაცია ანუ იქნება ან ჩვეულებრივი მასწავლებლის კვალიფიკაციის მქონე ადამიანები და ასევე ექნება შესაძლებლობა სრულის შემთხვევაში სპეციალურ მასწავლებლად დაიწყონ მუშაობა, რადგან აი ეს ამ მოდულის გავლა აძლევთ მათ იმ უნარებს და ცოდნას, რომელიც საკმარისია ამ ეტაპზე რომ დაიწყონ სპეციალურ მასწავლებლის მუშაობა. რაც შეეხება ისევ და ისევ აი ამ პროგრამაზე კითხავთ, ეს იგულისხმება რომ ეს იქნება სახელმწიფო უნივერსიტეტების ბაზაზე ინტეგრირდება ნებისმიერ უნივერსიტეტს, რომელსაც ექნება ეს პროგრამა, ანუ არის სავალდებულოდ, რომ მის მოდულებში მოხდეს ინტეგრირება სპეციალური მასწავლებლის მომზადების მოდულში. რაც შეეხება თქვენ არსებობთ პროფესიაში, ახსენეთ პროფესიაში შესვლის სხვადასხვა გზა და რაც შეეხება იმ პედაგოგებს, რომლებიც უკვე აგრძელებენ თავის მუშაობას და თავის კარიერას, როგორც სპეციალური პედაგოგები, სახელმწიფოს რა მექანიზმი აქვს ჩადებული იმისათვის, რომ ეს არის თუ ვიცით ხო რომ პედაგოგი ეს არის განვითარებადი პროფესია და მუდმივად უნდა ფიქრობდეს და სრულავდეს თავისი კვალიფიკაციის ამაღლებაზე, მაგრამ როდესაც საქმე სპეციალურ პედაგოგ მასწავლებელს შეეხება, აქაც არის ხო სხვადასხვა ტიპის რეგულაციები, სხვადასხვა ტიპის ეტაპები და აი ამ შემთხვევაში სახელმწიფოს რა დამხმარე ინსტრუმენტები აქვს ჩადებული იმისათვის, რომ ხელი შეუწყოს კვალიფიკაციის ამაღლებას უკვე აი ამ სფეროში დასაქმებულ ადამიანებს. სპეციალური მასწავლებლისთვის, ისე როგორც ზოგადად მასწავლებლებისთვის არსებობს პროფესიული განვითარების და კარიერული წინსვლის სქემა, რა თქმა უნდა, რომელიც ითვალისწინებს სწორედ ამ პროფესიის განვითარებას და თავისთავად სამინისტრო ამ მიმართულებითაც გეკმავს ისევ სპეციალური მასწავლებლების მხარდაჭერას სხვადასხვა დამხმარე სატრენინგო მოდულებით, რომელსაც ახორციელებს მასწავლებელთა პროფესიული მომზადების ეროვნული ცენტრი. ამ პროგრამ მოდულების ფარგლებში, ანუ ხდება ყოველწლიურად ახალ-ახალი ასე ვთქვათ ცვლილებები და განახლება საჭიროებიდან გამომდინარე, უფრო ვთქვათ სიღრმისეულად გაკეთება და დამატება
ხდება სხვადასხვა მოდულების, მაგალითად მომდენო წლიდან არის ასე ვთქვათ გეგმაში, რომ მოხდეს ჟესტური ენის განვითარების მიმართულებით სხვადასხვა მოდულის დამატება, ასევე მხედველობის დარღვევის მქონე მოსწავლეების სწავლების კუთხით, ხელშეწყობის მიზნით სპეციალური მასწავლებლების და ზოგადად საქმის მასწავლებლების გაძლიერებად, ასევე სურს, რომ მოხდეს სკოლის ადმინისტრაციის გაძლიერებაც სწორედ ინკლუზიური განათლების მიმართულებით, რადგან სკოლის ადმინისტრაციის როლი ამ პროცესში თვითონ მენეჯმენტის კუთხით არის ძალზედ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ სკოლისში გნით, ასე ვთქვათ, სკოლის ადმინისტრაცია არეგულირებს ამ პროცესებს და ის არის სუპერვიზორი იმისა, რამდენად სწორად, კარგად და ბავშვზე ორიენტირებულად მიმდინარეობს პროცესი. ამიტომ გვინდა კომპლექსურად ყველა მიმართულებით მოხდეს მათი მხარდაჭერა, ისე როგორც აქამდე ხდებოდა, უბრალოდ ცოტა უფრო მეტად სიღრმისეულად. ამ მიმართულებით კიდევ ერთი სიახლე არის სამინისტრო ნოროგის ფავრობის მხარდაჭერით, ახორ და იუნისეფის, ასე ვთქვათ, იუნისეფი არის ამ პროგრამის განმახორციელებელი, ერთობლივად მიმდინარეობს პროექტი, რომლის ფარგლებშიც, რომლის მთავარი მიზანიც არის ინკლუზიური განათლების მხარდაჭერი ეროვნული ახალი სისტემის შექმნა, რაც თავისთავად მოიაზრებს სწორედ სერვისების განვითარებას. ანუ ძირითადი აზრი ამ მოდელის არის ის, რომ ერთიან სივრცეში მოხდეს ყველა იმ სერვისის თავმოყრა, რასაც ამ ეტაპზე სამინისტროს სხვადასხვა, ასე ვთქვათ, სტრუქტურული ერთეული თუ სიპი ახორციელებს. ეს არის საერთაშორისო ექსპერტების რეკომენდაციაზე დაფუძნებით, რათა მოხდეს კონკრეტული ბავშვის, ასე ვთქვათ, მიმართ განხორციელებული ინტერვენციების სრული სურათის დანახვა. ანუ ჩვენ ვიცოდეთ, რომ როცა დავიწყეთ, ვთქვათ, როცა მოხდა სპეციალური საჭიროების იდენტიფიკაცია და დამატებითი ჩარევა იყო საჭირო იმისთვის, რომ შესაბამისი განმანათლებლო გარემო შექმნილიყო, ამ კონკრეტულ ბავშვთან მიმართებით რა განვითარება ჰქონდა, როგორ წავიდა პროცესი, სადმი ვედით, რა შედეგი გვაქვს, ანუ მთლიანობაში რომ მოხდეს ამის დანახვა, რა თქონდა, ეს მნიშვნელოვანია, რომ ამ სერვისების განხორციელება ერთი კუდის ქვეშ ხდებოდეს და არა, ვთქვათ, გაფანტული იყოს სისტემაში. აი მაგალითად, ეს კონკრეტული მაგალითი, აი რა შეიძლება. აი მაგალითად, სწორედ ამ ინკლუზიური განათლების მხარდაჭერი ეროვნული სისტემის ფარგლებში იგეგმება სწორედ, რომ მანდატორის სამსახურის კუდის ქვეშ გაერთიანდება ასევე ინკლუზიური განათლების სერვისების კომპონენტი. მოგახსენებათ, მანდატური სამსახური ახორციელებს ფსიქოსოციალურ, ანუ უსაფრთხოებასთან ერთად ფსიქოსოციალურ მომსახურებასაც სკოლების, ხომ? და ბავშვზე, ასე ვთქვათ, ზრუნვის სერვისები ერთად განთავსებულია აქ. და ინკლუზია ამ შემთხვევაში ცოტა განყენებულად იდგა, სამინისტროს გუდის ქვეშ იყო და ასევე არის რაღაც სერვისები, რასაც მასწავლებლის პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრი აერთიანებს. ამ ეტაპზე, ანუ სამომავლოდ, მოხდება უკვე ამ სერვისების მანდატური სამსახურის კოდის ქვეშ გადატანა და, ასე ვთქვათ, გაერთიანება, რაც საშუალებას მოგცემს, რომ ერთი ბავშვის გარშემო კონცენტრირდეს ყველა ის რესურსი, რაც მისთვის არის საჭირო. ანუ ამ შემთხვევაში ეს იქნება სპეციალურ საგანმანათლებლო საჭიროების იდენტიფიკაცია, ამ იდენტიფიკაციის შემდგომ უკვე რეკომენდაციების შესაბამისად დამატებითი ინტერვენციების საჭიროებიდან გამომდინარე შესაძლებელია ჩაერთოს ფსიქოსოციალური მომსახურების სერვისი სამინისტროს შიგნით, რაც არსებობს, კონსულტირების სერვისი, ასევე იგეგმება სიღრმისეული განვითარება სხვადასხვა მიმართულების, იმიტომ რომ ქვეყანაში არის დეფიციტი იგივე მხედველობის და სმენის დარღვევის მქონე მოსწავლეების სწავლების კუთხით, შესაბამისი კვალიფიციური კადრების არსებობის მიმართულებით. და ასევე რესურს სკოლების გაძლიერება იგეგმება, რომლებიც სამომავლოდ უნდა ჩამოყალიბდნენ ერთგვარ კონსულტირების ცენტრებად, რომლებიც მოახდენენ საჯარო სკოლების კონსულტირებას და მხარდაჭერას ინკლუზიური განათლების პროცესებში. და რაც შეეხება საჯარო სკოლებს, ხდება ხო მუდმივი, ვთქვათ, მონიტორინგი, შესწავლა, რაღაცა მუდმივი კომუნიკაცია სკოლებთან და თქვენ როგორც აღნიშნეთ, ასევე იგეგმება კიდევ უფრო მეტად გაღრმავება, ვთქვათ, თანამშრომლობის გზების გამონახვა ამ მიმართულებით. რაც შეეხება კერძო სკოლებს, როგორი არის სახელმწიფო პოლიტიკა, აი რამდენად არსებობს, ვთქვათ, ის მექანიზმები, რომელიც ხელს შეუწყობს კიდევაც და, ვთქვათ, რაღაცნაირად დაეხმარება კერძო სკოლებს, რომ ინკლუზიური განათლება დაინერგოს და უფრო მაღალ დონეზე იყოს.
მოცემულ ეტაპზე ინკლუზიური განათლების მიმართულებით არსებული ყველა რეგულაცია თანაბრად ვრცელდება როგორც საჯარო, ისე კერძო სკოლებზე. კერძო სკოლებს შეუძლიათ ისარგებლონ მულტიდისციპლინური გუნდის მომსახურებით, ანუ მულტიდისციპლინური გუნდი ახდენს სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების შეფასებას ნებისმიერ სკოლაში შესაბამისი მოთხოვნის არსებობის შემთხვევაში და ასევე გაცემს რეკომენდაციებს სწავლების პროცესის უზრუნველყოფის მიზნით. შესაბამისად სამინისტროს მიდგომა მიმართულებით არის ერთიანი და არ ხდება გამიჩნდა თქვა კერძო და საჯარო სკოლების სისტემურად. ხარდაჭერას რაც შეეხება ამ მიმართულებითაც ნებისმიერი თქვა რესურსი იქნება თუ დამხმარე ასე თქვა სახელმძღვანელო რაც იქნება ინკლუზიური განათლების მიმართულებით მისაწვდომია ყველა სკოლისთვის და ყველა მასწავლებლისთვის თუ სპეციალური მასწავლებლებისთვის. გარდა ამისა თუ არის რაიმე დამატებითი ხარდაჭერის საჭიროება, სკოლები მოგმართავენ ჩვენ და თქვა თუ არ იციან შეიძლება რომ ახლა გაიგონ რომ შეუძლიათ მოგმართონ, მაგრამ არის ამის პრეცედენტები იგივე კერძო სკოლების შემთხვევაშიც და საჭიროებიდან გამომდინარე ჩვენ უწევთ კონსულტაციას, ასე ვთქვათ, როგორ შეიძლება რომ აეწყოს ინკლუზიური განათლების პროცესი სისტემა, ანუ საჯარო სკოლა იქნება ეს თუ კერძო სკოლა მის შიგნით. უბრალოდ საჯარო სკოლებთან შედარებით კერძო სკოლები ნაკლებად ინფორმირებულები არიან და სანამ ვთქვათ არ დგება ამის საჭიროება, იქამდე იშვიათად ხდება ყველა ხარდაჭერი სერვისის გათვალისწინება და მე უკვე როცა საჭიროება წარმოიქმნება, ჩვენ ხარდაჭერისთვის ღია ვართ და მზად ვართ, მთავარია რომ ჩვენამდე მოვიდეს ამ შემთხვევაში. Да болос ჩვენი გადაცემის ბოლოს აი მთავარი გამოწვევა იგივე რამდენად გაქვთ უკავშირი მშობლებთან, გასაგებია სკოლის ადმინისტრაცია, პედაგოგები, მშობლის კომპონენტი აი ინკლუზიური განათლების პროცესში რა მხოლოდ არის და თუ არსებობს თქვა რაღაცა კავშირი თანამშრომლობით იქზე, იმიტომ რომ ამდენწლიანი გამო თილება ხო რაღაცა ისევ იმ ადგილას არ ვართ, როდესაც ეს ყველაფერი იწყებოდა, იმიტომ რომ მკვეთრად არის შეცვლილი ხო პოლიტიკაც, სიტუაციაც, გარემოც და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, მშობელი არის ძალიან მნიშვნელოვანი რგოლი განათლების პროცესში, ბავშვის განათლების პროცესში და განსაკუთრებით როცა სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვთან გათვალისწინება საქმე, აქ კიდევ უფრო მეტად მნიშვნელოვანია მშობლის ჩართულობა, მშობლის დაინტერესება, მშობლის მიერ თავის შვილის უფლებების ადვოკატირება. ამ მიმართულებით ჩვენ ვთქვით, რომ ანუ ასე ვთქვათ, ინფორმაცია იყოს ყველასთვის მისაწვდომი სამინისტროს მიერ განხორციელებული სერვისების შესახებ, მშობლების ასე ვთქვათ უფლებების შესახებ. რა თქმა უნდა, ამ მიმართულებით ცნობიერების ამაღლების კუთხითაც სხვადასხვა აქტივობები ხორციელდება, როგორც თქვენ აღნიშნეთ, გვაქვს მნიშვნელოვანი წინსვლა, ანუ წინაწლებთან შედარებით გაცილებით გაზრდილია მშობლების ჩართულობაც და ცნობიერებაც ამ მიმართულებით და სამომავლოთაც სამინისტრო გეგმავს სწორედ ამ მიმართულებით სხვადასხვა აქტივობების განხორციელებას, იმიტომ რომ მშობლის მხარდაჭერა და ჩართულობა განათლების პროცესში არის ძალზედ მნიშვნელოვანი და ასე ვთქვათ, ბავშვის წინსვლა და მიღწევა ბევრად არის დამოკიდებული სწორედ მშობლის ჩართულობაზე ამ შემთხვევაში. ძალიან დიდი მადლობა თამარ ჟღენტი, განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ინკლუზიური განვითარების სამმართველოს მთავარი სპეციალისტი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.